ისერა ეს ერთი ესეთი გამოთქმა არსებობს გახარებული ნუ დაპირდებიო და გაბრაზებული ნუ დაემუქრები ახლა გახარებული რო ხარ რაღაც სასიხარულო ამოვიგებ და ვიღაცას პირდები ო მე შენ ამას გაჩუქებ მე შენ ასე გაგიკეთებ ისე გაიარა სიხარულო და ამარგინდა რო გაუკეთ ან გაბრაზებული ხარ ვიღაცას დაემუქრე გაიარა ბრაზმა და უკვე ხდები რომ სიცრულელია რაც შენ დაემუქრე ამიტომ რაღაცა ფიდი გონებს მე დიდი ბებო მყავდა ძალიან მორწმუნე ქალი იყო მიუხედავად იმისა რომ ათეისტურ პერიოდში გაიზარდა კომუნისტების დროს ესე გვარიგებდა ხოლმე შვილო და ვისურვებდა ხოლმე უფრო შვილო რაც დამშვიდებულ გულზე ინატროთ ყველაფერი შეგისრულდეთ როდესაც გახარებული ადამიანი არ არის დამშვიდებული გული იქაც ცოტა სკვოტავს აღელებული აფორიერებულებული არ არის მშვიდად როცა გაბრაზებული არც მაშინ არ არის მშვიდად არა როცა მშვიდად არის მას უფრო აწონილი და დაწონილი აზრებს იცავს და გადაწყვეტილებს ამიტომაც იცოდა ხოლმე ინფორმაციები და რადგან